უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს შესაძლოა არჩევნებში მონაწილეობის უფლება შეეზღუდოთ. საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესში შეტანილი ცვლილების თანახმად, უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან, საზოგადოდ ყოფი ათასობით არალეგალისთვის დეპორტაციის გარკვეულ საფრთხის რისკს ქმნის. ცნობების დეტალებით მატრიქსაში საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში კოტეჟ ღენტი. დაუშვებია საბატონო კოტე, ვინ თუ არა თქვენ უნდა იცოდეთ რა ბძანებაზე არის ახლა პარაკი და მართლა შეიძლება თუ არა ეს რისკს რომ საქართველოს უცხოეთში მცხოვრებ მოქალაქეებს შეიძლება საშუალება არ მიეცეთ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. მადლობთ მოწვევისთვის პირველ რიგში. მე ბრძანება არ მინახავს, ვიცი გადმოცემით, რა თქმა უნდა. ეს ოფიციალური ინფორმაცია გავხსნა. რა თქმა უნდა, ოფიციალური ინფორმაცია და ნუ ალბათ ისეა როგორც დღეს ბევრჯერ გაკეთდა უკვე კომენტარი სხვადასხვა დონეზე ამაზე და მე ძირითადად რაც ითქვა, იმას რა თქმა უნდა ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩემი ყოფნის განმავლობაში მე ძალიან ბევრი ქართველი მინახავს, რომელიც იქ ასე ვთქვათ არალეგალურად ცხოვრობს და ამიტომ მუშაობს ყველაფერი, მაგრამ ადრე უფრო მეტი იყო, რა თქმა უნდა, ეხა უფრო ამ თვალსაზრისით რამდენადაც ვიცი, რაღაც პოულობენ გზებს და ხდება მათი ასე თუ ისე ლეგალიზება და ეს კარგია რომ ხდება. და რა ხდება? აი რაზე არის კლაპარაკი? იქ რამდენი ადამიანი თუ ზუსტად არა მგონია რომ ეს შესაძლებელი იყოს, როდესმე რომ ზუსტად დავითვალოთ, ალბათ ესღაც ძალიან შორეულ მომავალში, მაგრამ ეს თუ კეთდება და თუ იცის ქვეყანამ და სახელმწიფომ რამდენია წასული იქ და რამდენი მუშაობს, არა მხოლოდ იმიტომ რომ ეს ხალხი იქ მუშაობს და თავის საქმიანობით მოპოვებულ აღებულ ფულს უგზავნის ნათესავებს და არჩეს ოჯახებს, არამედ იმიტომაც რომ უნდა იცოდე თუდაც აღრიცხვიანობის თვალსაზრისით ქართველი რამდენია საზოგადოება და საერთოდ ქართველები რამდენი ვართ. აქედან გამომდინარე. ამ კონკრეტულ ბრძანებას დაუბრუნდეთ. რაზე არის ეს საუბარი? მე იმედი მაქვს რომ საზოგადოება იყოს. მაგაზე არის ალბათ. მე ვეთანხმები ისიც. რა წესით უნდა აღრიცხოთ ხო რაღაც თვალსაზრისით ეს საჭიროა. მეორეს რომ იქნება რაღაცას შესაძლებლობა რისკი რომ ამ ადამიანებმა არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღონ, იმიტომ რომ არ მივლენ საკონსულოში იმ შიშის გამო რომ შეიძლება მოხდეს მათი დეპორტაცია შემდგომ. ადრე ხდებოდა ასე. მე შევწრებდი არჩევნებს იქ ყოფნის დროს და მოდიოდნენ საქართველოს მოქალაქეები თავის საბუთი ვისაც ჰქონდა. უბრალოდ რა პირადობის მოწმობა. პირადობის მოწმობა, იმ პირადობის მოწმობა სახელს გვარს ნომერს ირად ნომერს შევეწერდით და ძალიან ბევრს ეს ჰქონდა იქ. მართალია როცა იქ ვიქაური პოლიცია აჩერებდა ყველას და დაკარგული აქვს პასპორტი უმეტესობას და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად როცა სახლში ჰქონდათ, ამიტომ მოდიოდნენ და იმ ნომრის საფუძველზე სიაში ფიქსირდებოდნენ, ბევრნი არ იყვნენ. გულახდილად გეტყვით, იმიტომ რომ ნუ მანდავანს დიდი ენთუზიაზმი არ შეინიშნებოდა, რომ ბევრი ხალხი მოსულიყო და იქ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო. ეხლა დაინახა მე ასე მგონია ხელისუფლებამ რომ გაცილებით უფრო აქტიურია ხალხი რომელიც საზოგადოებით არის. ანუ პრინციპში და აქ სურვილი რომ მევიდნენ და მიიღონ მონაწილეობა და მე მგონია რომ მართალია ეს აზრი იმის თაობაზე რომ ეს რაღაცა ზედმეტი ბარიერია იმისთვის რომ იმიტომ რომ ამას ვერ უარყოფთ ან ხალხი ხალხი საცხოვრებელი ადგილიდან თუ მაგალითად მე ვარ საბერძნეთში თუნდაც ლეგალურად ესე იგი თბილისში უნდა ჩამოვიდე ავიღო ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან და წავი სხვა სხვა მისცემენ ჩემს თავს ძალიან ბევრ ქვეყანაში ესეთი ცნება არ არსებობს საქართველოსში თითქოს მოიხსნა ხო აღარ არის ჩაწერის აღარ არის სახმართველობა ძალიან ბევრ ქვეყანაში უცხოეთში ესეთი ცნება არ არსებობს ეს საბჭოთა განმონაცემის ნაირი რაღაცა ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან გახსოვთ მრობა იყო, что мне нужна справка, что вам нужна справка. ახლობეთ ესეთ რამემ, ცნობებს უბრუნდებით, ესე იგი. ცნობებს უბრუნდებით და სადუბრუნდებით, საზოგადოებით უბრუნდებით ცნობებს, საცხოვრებელი. არსებობს ადამიანის საბუთი, არსებობს მისი პირადი ნომერი, ბოლოს და ბოლოს. რომელიც უნიკალურია და საკმაოდ. რომელიც არის ერთადერთი და იმ ნომრის საშუალებით შეგიძლია იმ ადამიანზე ყველანაირი ინფორმაცია მოიპოვო. არაფერი საჭიროებას და ეს რო თუ არ უკავშირდება ეს პირდაპირ ბადებს იმ აზრს, რომ ეს უკავშირდება იმას, რომ ძალიან ბევრი
საკმაოდ ბევრი ადამიანი, ესე ვთქვათ, არიდებს თავს იმას, რომ მივიდეს და იქ არჩევან არ იქნება საერთოდ საშუალება, იმიტომ რომ არც იქნება იმის საშუალება, რომ წავიდეს და საიდან მე მოიტანოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. ასე რომ ეს ნამდვილად ესეა. საეჭოა ხო მართლა, იმიტომ ერთი პერიოდით საეჭოა, ხა ეს ხელისუფლება არ არის გუშინ წინ მოსული, 8 წელია მთავრობაში ისინი არიან, ხელისუფლებაში ისინი არიან, თუ გინდა რომ მოაწესრიგო ეს აღრიცხვიანობა, შეგიძლია ნებისმიერ დროს გააკეთო. როდესაც წინასაარჩევნოდ იწყება ეს და იმ ფონზე რომ ჩვენ ნახეთ თქო როგორი აღლუმი ჩატარდა ნიუ-იორკში, როგორი გამოსვლები იყო ბელგიაში, როგორი გამოსვლები იყო საფრანგეთში, ხა დროში დამთხოვა ზეციცვებს, რომ ვიღაცა რაღაცა შეესწორება, რომელიც შეტანილი იქნა ამ ძველ ეს იქნა შეესწორება, შეტანილი 2015 ძველ დოკუმენტში. აი ესეც მადებს მეცრო, რამე ახალი დოკუმენტი კი არ შექმნილა. თქვათ თეორიულად შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ შეიქმნა რაღაც ახალი დოკუმენტი, რაღაცა ნაკლოვანებები იყო, ამიტომ სახელმწიფო მოინდომა, რომ უკეთესად მოხდეს და ამიტომ აი ახალი რაღაც მინისტრმა ახალი ბრძანება გამოცა, რომელიც უკეთესია და რომელიც უკეთესად ამას დაარეგულებს. არა, უბრალოდ არსებულ ძველ დოკუმენტში შეიტანეს ცვლილება და ნუ ეხა ეს ისეთი თეთრი ძაფი არის ნაკერი, რომ არ უნდა იყო ხო ძალიან ამისთვის. როგორც თქვენი ბრძანებით ზუსტი აღრიცხვა რა გვაქვს, მაგრამ დაახლოებით რა რაოდენობის ადამიანზეა საუბარი? აი თქვენი მონაცემებით, ხა მე მესმის, რომ ავსტრიაში და უნგრეთში ალბათ ნაკლები იყო ქართველები, ხა საბერძნეთი, იტალია. ავსტრიაში არა, უნგრეთში ნაკლები იყო, მე 2009 წელს დავბრუნდი უნგრეთიდან და ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ცოტა მცირე რაოდენობით დიასპორა იყო, რაც ევროპის ქვეყნებშია უნგრეთში. ავსტრიას რაც შეეხება, აქ პირიქით არის, მაგრამ აქ აქ სხვა პრობლემა იყო, იცით, მე არც მინდა იმ პრობლემის გახსენება, იმიტომ რომ მე მაგაზე თავის დროზე მოხსენებითი პარაციც გქონდა და შევხვდი კიდევაც მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ ვანო მერაბეშილს მაგ პრობლემაზე. ეს იყო ქართველები, რომლებიც იმყოფებოდნენ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ავსტრიაში, მე რო ჩავედი და რომ მითხრა პირველად მინისტრის მოადგილემ, რომ 3000 კაცამდეა დაახლოებით, તો კი ნახავ შოქში ჩავარდი, იმიტომ ნამდვილად ეს ეს ქართული ისეთ რაში იყო საქმე, ხო? იქ იყვნენ მე რო და დავაკვირდი და გავეცარი მონაცემებს და რამდენიმე ჩვენ კონსულთან ერთად ვესტუმრეთ კიდევაც იქ დაკითხვებს და იმის დროს იქ იყვნენ კავკასიელები, ასე ვთქვათ, რუსები რო იძახიან, რომელიც უბრალოდ ამბობენ, რომ პასპორტი არ მაქვს, ნუ ია ის გრუზია, გრაჟდანინ გრუზი ამბობდა. იყვნენ ესეთ ჩრდილოეთ კავკასიელები, იყვნენ ესეთი აზერბაიჯანელები, ვინც უნდა ქართველი რამდენი იყო და ციხეში, ხო, ამიტომ ზუსტად ამის ესე გარდა ციხისა იქ იყო ბანაკები, ამ ის რა ქვია, ემიგრანტთა ბანაკები, რომელიც ცდილობდნენ მიიღოთ ტოლვილის სტატუსი, იქ კიდე ცალკე საკმაოდ დიდი რაოდენობით იყვნენ. ამიტომ აი ავსტრიაში ბევრნი არიან, ეხლაც მე დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ბევრნი არიან და უნგრეთშიც მოიმატა ალბათ რაოდენობა, იმიტომ რომ უნგრეთი ძალიან ძნელი იყო იმ პერიოდში ვიზის მიღება, ცალკე ვიზა გჭირდებოდა. მე შენგენს რო შეუერთა უნგრეთი, შენგენს რო შეუერთა, მე რა თქმა უნდა გამარტივებული ავსტრიიდან შეიძლება და უკვე თავი. რატომ ეკითხებით ამას? სხვადასხვა მონაცემები ვრცელდება. ზოგი ამბობს, რომ მარტო რუსეთში მილიონამდე საქართველოს მოხალხე ცხოვრობს. ზოგი ამბობს, რომ დაახლოებით 2 მილიონი ადამიანია საქართველოდან გასული. იყო რამე მონაცემი საგარეო საქმეთა სამინისტროს, მეტნაკლებად ხო უნდა კონდეს. ხა მე მესმის, რომ ეს სათითაოდ ვერ დათვლი ძნელია, მე თვითონ არა ლეგალებზეა საუბარი, მაგრამ რაღაც შეფასების სისტემა თუ არსებობს, დაახლოებით რა რაოდენობის ხმებზია ლაპარაკი, ეს მაინტერესებს. რა ვიცი, აი მე ამას წინათ მქონდა საუბარი არჩევანი შენიას წარმომადგენლებთან, რომელთაც აქტიურად იმუშავეს ამ მიმართულებით და მათ მითხეს, რომ სადღაც 500,000-მდე აქვს ცნობა, რომ შეიძლება ამურჩევი, ხო, ვისაც შეუძლია რომ ხმა მიცეს, რომ ამდენი შეიძლება იყოს საზღვარგარეთ. მე არც ამ ციფრის სიზუსტეზე ვერ დავდებ თავს, მაგრამ რამდენიმე ასეული ათასი რო არის, ეს ფაქტია. რამდენიმე ასეული ათასი უკვე მნიშვნელოვანია. 200 იყოს კი ბატონო, 300 იყოს. ხადია, 300,000 ადამიანი 10%-ია მოსახლეობის. მნიშვნელოვანია. და ნუ ეხა თქვენ ბრძანეთ, ეხა რუსეთი ძალიან დიდი რაოდენობით, ეხა რავენ არის. ნუ შემდეგ
ისეთ ქვეყნები როგორც საბერძნეთი, როგორც თურქეთი, როგორც რა ვიცი, იგივე დიახა, სამხრეთ ევროპულ ქართველებს ძირითადად გამომდინარე თავის ხასიათიდან და გამომდინარე თავისი ბუნებისადმი დამოკიდებულება და ბუნებრივი პირობებისადმი სამხრეთ ევროპული ქვეყნები უფრო მოწონთ, სადაც თბილა უფრო და სამუშაოც ხო იქ ნორვეგიაში არ მგონია და ისლანდიაში მანდამაინც მიისწრაფოდნენ, თუმცა აი ჰოლანდიაში საკმაოდ ბევრნი არიან, ვიცი ბელგიაში ძალიან ბევრნი არიან, ცენტრალური ევროპა და არც ისე თბილა, მაგრამ ნუ იქ საერთოდ მე აი ხან თუ ბოლოს მქონდა საუბარი ახალიდან ეხლა ჩამოსულ ოჯახთან ამ ამერიკის შეერთებულ შტატებიდან და მითხეს რომ ნიუ-იორკისთვის მითხეს უკვე ისეთი რაოდენობა მარტო მხოლოდ ნიუ-იორკში ქართველების რომ არის მნიშვნელოვანი და ეს რომ დაინახეს რომ ეს არის მნიშვნელოვანი არქივნებისთვის და თუ და თან აქტიურობა დაემატა ამას და ეს იმას ნიშნავს რომ ეს ხალხი რახან გამოვიდა ქუჩაში და დემონსტრაციები გამართა და მზად არის ესე იგი რომ აი დაიცვას თავის ხმა და მოინდომა რომ მისცეს ხმა ჯერ ერთი და მერე დაიცვას ის ამიტომ ნუ ეტყობა რაღაცა მაინც საფრთხე იგრძნეს და ამ საშუალებით გადაწყვიტეს რაღაცნაირად რამდენიც არ უნდა იძახოს ხე ვერც ჩვენ ვერ დავამტკიცებთ დანაშაულის უდანაშაულობის ხო ჩვენ ხა ხოლმე რა თქმა უნდა მაგრამ მე მგონია ყველა ჭკუატყოფილი ადამიანი ადვილად მიხვდება თუ რა შეიძლება ეს ემსახურებოდეს ამ დროს ესეთი შესწორების მიღება ძველ დოკუმენტებში. ეს ეს არის თუ კი ისე რა სადამდე ჩვენ ვიბედით ხა ჩვენ ანალიზში ეს არა მარტო იმ ადამიანებისთვის ხმის უფლების ჩამორთმევაზეა საუბარი, არამედ საუბარი არის იმ ადამიანებისთვის სამშობლოში დაბრუნებაზე უარის თქმაზე. თუ ეს ადამიანები თქო ელიან რაღაც ცვლილებას, რამას მოდი თქვა არალეგალები იქ, იმიტომ არ არიან რომ იქ არიან იქ საკმაოდ დიდი რაოდენობით ხალხი, რომელიც მართლა ელოდება ცვლილებას და ამბობს რომ აი როცა სხვა რეჟიმი ასე ვთქვათ, ნუ ვიხმართ ამ სიტყვას, მაგრამ სხვა ხელისუფლება იქნება, მაშინ ჩამოვარდ. ეხლა არ გვინდა თქვათ, იმიტომ რომ თუნდაც აქედან მიზდით ისეთი ინფორმაცია, რომ აქ რა ხდება. არა, მეორეს ჯერეთი, მეორეთი სულთა პრაგმატული მინდა გამომდინარე ბიზნესი უნდა, ხო ვთქვათ, იქ რაღაცა ფული დააგროვა და უნდა რომ ჩამოვიდეს აქ და რაღაც პატარა მცირეან საშუალო ბიზნესი დაიწყო. ხომ იმიტომა წასული. და აქედან უყვებიან იმას თუ რა ხდება. ხომ იმიტომა წასული რომ ვერ იპოვა თავისი ადგილი. ეს ერთი. ძირითადად ხომ ეგ არის მიზანი. ეს ერთი და ვთქვათ, იქ რაღაცა დააგროვა და ხა უნდა ჩამოვიდეს და აქ გააგრძელოს. ხო ეს და პირობებს რო გაიგებს რო აქ რა ხდება მოუნდება ჩამოსვლა, მე მგონი არ მოუნდება და დაელოდება იმ დროს მისი აზრით, როცა შესაძლებელი იქნება უსაფრთხოდ გამოიყენოს ის თავის დაგროვილი კაპიტალი იმისთვის რომ აქ გააგრძელოს თავის ბიზნესს. მე მეორეს რო ეხა მართლაც რაღაცნაირად უნდა მოწესრიგდეს, ხო, იმიტომ რომ თუ თვითონ ის ადამიანები ვინც ეხლა უცხოეთში არის, თუ არიზრუნებენ აი ამ რაღაც აბუთების მოწესრიგებას, მათ უბრალოდ არ მისცემენ საშუალებას რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ეგ იქნება და ეგ იქნება. რა შეიძლება არის რაიმე გზა რომ იმ ხალხს ანაკიდან დაეხმაროს ვინმე, ანუ ნუ ჩვენ მაგალითად ჩვენივე ნათესავებს. თუ საკონსულო იქ არჩევნებს ხელმძღვანელს საარჩევნო უბანი, საარჩევნო უბანი იხსნება საელჩოში. როგორც ეს თუ საელჩო არა, გენერალ საკონსულოში, ან თუ ის არ არის საკონსულოში. ამიტომ სხვაგან ვერ მიცემს ხმას. არა, მე რას გულისხმობ? მათ ხომ რაღაც ცნობას რა და. კი ბატონო, არ არის საშუალება, რომ თქვა, აი, ხო მე არ მყავს ძმა რეალურად, რომელიც ხო საბერძნეთში ჩასასვლა, რომ მყავდეს, რომ მე ავიღო აქ რაღაცა, არ გამოვა ხო ალბათ ეგეც. არა, არ მგონია. არ მგონია, აქაური ცნობაზე რო იყოს ეგ. აკაურცნობაზე რო იყოს, მაშინ არსებობს აკაური საბუთი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, პირადი ნომრით და პირადობის მოწმობა და იმით აძლევდნენ, მოდიოდნენ და აძლევდნენ ხმას. იქაური საცხოვრებელი ადგილი ცნობას ითხოვენ, აი ეს არის. ამაშია საქმე და ეს კიდე ჩვენ უკვე ვისაუბრებთ რა პრობლემებთან არის ეს დაკავშირებული. აი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში, კოტეჟენტი იყო ჩვენ ისტორია.